მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ასე თემაზე. Როცა ბედნიერება გსურთ. Ნახოთ აბა როგორ ხედავს ოშოძენ ტარო, სად არის ეს ბედნიერება, რატომ იგვიანებს, რა არის ამის მიზეზი. Cum ar arsa este mizezi tkvenshi, abom nakhot. Taro gaishleba skemis mikhedvit. Pirveli, tkveni ekhlandeli mentaluri mdgomareoba. Gamoitseret taros arxi, visats ar gamogitseret, rom ar gamokshet ai eseti taros sajaro gashlebi. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Gamoitseret. Meore shegitqva tsarsulis gantsdebi. Mesame shegitqva survili, rom iqot bednieri. Ra donezia tkvenshi es survili rom iqot bedinieri. Meotxe, rasaketebt amistvis. Mekhute, kheli shemshleli faktorebi rats gishlit khels rom iqot bedinieri. Da meekhse, samqaros tanadgoma, rogoria samqaros tanadgoma tkvens mimart rom iqot bedinieri. Ai ese. Pirveli. Ese kem saubrobt raze. Sadari bednireba, sadari tkveni bednireba, rato migvianebs bednireba, ai ase vtkvat. Tkveni ekhlandeli mentaluri mdgomareoba vnakhot. Tkveni ekhlandeli mentaluri mdgomareoba. Emotsiebi, moklet. Nakhet. Tkveni bioveli, tkveni aura, tkveni fizikuri sxeuli. Aris dazaralebuli, ai am ragatsa negativuri fikrebit. Tlianat imqopebit negativur fikrebshi, emotsiur fikrebshi. Fizikuri sxeulis davadeba iqeba auridan, chveni biovelidan, chveni azrovnebidan. Amitom akontrolit tkveni azroneba, tkveni fikrebi. Raze fikrobt? Rom ar zarmoishvas mere ragats energetikuli blokebi. Fizikur sxeulze da ar daavadet. Meore. Tsarsulis gantsdebi, nakhot. Tsarsulis gantsdebi, chemo kargo. Ai ak chankhar tken rom khart ai qtsuriat bedniereba. Da khart samqarosdan akhlos. Khart daakhlovebuli samqarosdan da gindat misi shvela, ro ai ragatsnet gamokhvidet am situatsiidan da gamokhvalt kidevats, imito ro tken khart uke nabiji gakvt shemdgari ai uke am gzaze. Mesame, survili iqot bednieri. Ra tkma unda, survili rom iqot bednieri aris zalyan didi. Amisvis dgavt nabijebs, magram zalyan nel-nella. Nel-nella, imito ro tkveni fikrebi, romelits mogezalebat kholme gonebashi, amzimebs ai am tkens განცდებს, თქვენს მოძრაობას, იმიტომ რომ დიდი ენერგია მიაქვს ფიქრებს. Ანელებს თქვენს წინსვლას. Თქვენ მიაღწევთ წარმატებას, მიაღწევთ, მაგრამ შენელებულად, იმიტომ რომ ძალიან ქაოსური ფიქრები მოგდით თავში. Თუ თქვენ გინდათ რომ მალე მიაღწევთ, მაშინ მოიშორეთ ეს ფიქრები თავიდან. Მეოთხე, რას აკეთებთ ამისთვის? Შეიძლება თქვენ აკეთებდეთ მედიტაციებსაც, ну რაღაცა ისეთი სიტუაცია ჩანს. Მედიტაციური ტექნიკა, რაღაცა ტექნიკას მიმართავთ. Არ ვიცი ეს არის ლოცვა, მედიტაცია თუ რა. Რაღაც ეზოთერულ რაღაცა ცოდნას ფლობთ. Აი აქ ჩანს თქვენი ქაოსური ფიქრები, ნახეთ. Როგორი ჯოჯო ფიქრები მოდის ხო? ჯოჯო ფიქრები, რომლებიც პერიოდულად გიტევენ ხოლმე, მაგრამ ეს თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ არ უნდა შემოუშვათ ესენი, ეს ფიქრები. არ უნდა შემოუშვათ, კი მოვლენ როგორ არა, მაგრამ იმ წუთში უთხარით საკუთარ თავს. Მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. Თუ გინდათ სამჯერ გაიმეორეთ, ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. ანუ აკონტროლებთ იმ წუთში საკუთარ თავს. Საიდან მოდის გამღიზიანებელი? Ამას უნდა ხედავდეთ. Გამღიზიანებელი მოდის თქვენი ფიქრებიდან, ხო? Მოდის რაღაცა ცუდი ფიქრი და ის ცდილობს რომ წაგიყვანოთ თავის დინებაზე. წამოგაგოთ ანკესი, ასე ვთქვათ. Და მიდიხართ უკვე იმ გზაზე, იმ ფიქრის მიმართულებით. Ამიტომ აკონტროლეთ რომ არ წაგიყვანოთ იმ გზით.
ეცადეთ რომ ყოველთვის გაიხსენოთ, იცით როგორი მომენტები? Ai deja vus roizahian. Tkven tsxovrebidan kargi momentebi, tsarmatebuli periodebi, rotsa tkven qopilkhart tsarmatebuli da ra shegrznebebs gznobdit ai im tsarmatebis dros. Gaixsenet ai iseti fikrebi. Rotsa ai aseti negativuri fikrebi mogezalebat kholme, chaanatsvlet ai im fikrit deja vus fikrebit chaanatsvlet ai is negativuri fikrebi. Ეს კი არ მაინტერესებს, არამედ აი ის, ჩემი წარმატების წლები მაინტერესებს, როცა მე კარგად ვიყავ, როცა მე წარმატებული ვიყავი, როცა მე ცნობილი და პოპულარული ვიყავი. ხო, რაღაც აი ესეთი ფიქრები ამოძრავით თავში. წარმოიდგინეთ საკუთარი ესა აი ეს მდგომარეობა, აი ეს პერიოდი, აქედან ამ წლამდე, მაგალითად 5 წლის პერიოდი, როცა თქვა უმაღლესში სწავლობდით, ან როცა შეყვარებული იყავით. Როცა დაოჯახდით, როცა ბავშვი შეგეძინათ, აი ეს ბედნიერების მომენტები, გესმით, ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ, რომ აიმაღლოთ აი ეს შეგრძნებები და პოზიტიურად განეწყოთ. Მეხუთე, ხელშემშლელი ფაქტორები რა არის? Ანუ ნახოთ, თქვენი ხელშემშლელი ფაქტორები რა არის, რა გიშლით ხელს? Მინდა გითხრათ, რომ ხელშემშლელი ფაქტორები აი ასე გარეშედან არ მოდის. Ხელშემშლელი ფაქტორები არის თქვენში, დალექილი, წარსულიდან დალექილი თქვენში. Თქვენ ახლა გაქვთ უკვე ძალიან დიდი პოტენციალი, რომ იყოთ ბედნიერი. Თქვენ უკვე ეხლავე ხართ ბედნიერი. Უბრალოდ აი ამ თქვენი ნეგატიური განწყობით უშლით ხელს. Თქვენ ახლა პრობლემა არ გაქვთ. პრობლემა გაქვთ თქვენი ფიქრები და თქვენი აზრები. Თუ თქვათ არის კონკრეტული პიროვნებიდან პრობლემა, ამ პრობლემასაც თქვენ თვითონ ქნით. Თქვენ შეგიძლიათ რომ ეს პრობლემა დაასრულოთ დღემდე, მაგრამ რაღაცნაირად აგრძელებთ. Პრობლემა უნდა დაასრულოთ რაც შეიძლება მალე. Და რაც შეეხება ხელშემშლელი ფაქტორებს, ხელშემშლელი ფაქტორები თქვენ არა გაქვთ. Თქვენ დღესაც თქვენ ხართ დიდი პოტენციალის მატარებელი ადამიანი. ქველმოქმედი, უკეთილშობილესი, კეთილი, სამყაროდან დიდი შეწევნით. Დიდი მადლით და ეს უნდა დაინახოთ, ჩემო კარგო. Მადლობა უთხარით სამყაროს ამისთვის. ყველას არ აქვს ესეთი მადლი. Მადლობა უთხარით სამყაროს, გადაუხადეთ მანდ მადლობა სამყაროს, რომ უფრო მეტად დაგიდგეთ გვერდით. Მე-6. სამყაროს თანადგომა. სამყარო დაგიდგებათ კიდევ გეუნებით. Უფრო მეტად დაგიდგებათ თქვენ თუ გამოხვალთ წარსულიდან. Უფრო მეტი მადლი წამოვა. Გამოდით წარწულიდან იმისათვის რომ შამპანურის ბოკალით შესვათ თქვენ სასმისი და გაიმარჯვოთ. Საბოლოო გამარჯობა თქვენს ხელთა. Აქ წერია წარსულზე ჩაბღაუჭება. Დაეხსენით წარსულს, დაეხსენით, ეს არის სამყაროს რჩევა. Დაეხსენით. Რაც შეცდომები ჩაგიდენიათ, ხო, თქვათ რა უნდა ჩაიდინოთ ახლა თქვენ ისეთი რომ სამყარო გააგვიროთ, ხო? რო ღმერთი გააგვიროთ. თქვენ არ ხართ არც პირველი და არც ბოლო. თქვათ რამე მცდარი ნაბიჯი გადადგით, გააცნობიერეთ, უთხარით საკუთარ თავს რომ ეს იყო შეცდომა და რომ მეორედ და მესამედ აღარ ჩაიდენთ ამას და მორჩა დახურეთ ეს თემა. განაგზეთ გზა მომავლისკენ. აი ასე. ეხლა მე მაინტერესებს ბედნიერება სად არის? ბედნიერება არის ეხლავე თქვენთან. ეხლას თქვენთან არის. Უბრალოდ ამას თქვენ ვერ ხედავთ და ამჯობინებთ რომ იყოთ დეპრესიაში და ფიქრებში ჩაძირული. Ორი ბედნიერად თქვენ უკვე ხართ. Პრობლემა არა გაქვთ თქვენ. არ გაქვთ პრობლემა. პრობლემას იქმნით თქვენ თვითონ. თქვენი ფიქრებით. ბედნიერება სად არის? აი რა სიტყვას სამყარო თქვენგან ახალი ხედვა. Ეს აუცილებელი, როგორც წყალი აუცილებელი ცოცხალი ორგანიზმისთვის, ისე აუცილებელი თქვენთვის აი ახლა ამ ეტაპზე ახალი ხედვა. Რომ მოახდინოთ გადაფასებები, რა არის თქვენთვის აუცილებელი და რა არ არის აუცილებელი, რომ გაუშვათ თქვენგან აი ეს რაც არ არის, ეს ბალასტი, ეს თქვენი ფიქრები, რაღაც უარყოფითი ფიქრები გაუშვით წარსულში და დაიმუხტეთ პოზიტივით, როგორც გითხარით ვიზუალიზაციით, წარმოიდგინეთ დეჟავუს მომენტები თქვენი ახალგაზრდობიდან, მე ხო არ ვიცი თქვენი ასაკი, ბავშვობიდან თუნდაც, რაც ძალიან გაგხარებიათ და წარმოიდგინეთ თვალწინ მაგათ თქვენი მშობლები როგორ გახარებდნენ.
ai შეგრძნებები წარმოიდგინეთ. Უმაღლესი ჩაბარება, სწავლა, კარგ საზოგადოებაში ტრიალი, გამოცდების ბრწყინვალედ ჩაბარება, აი ნებისმიერი სიტუაცია შეგიძლიათ, ხო? Გაიხსენოთ თქვენი ცხოვრებიდან. Nu tu are peria și întrebi, de ce te vei din ieri, sunt armul de genelia. Agram, este ce te vei problema, roța de amens, așa ule, dar n-a hoaia, vei din ieri momente vista, marto, urat că ai concentrere bulie, ur copite momente pse. Argindat, ara. Gamudit am ur copite picrebidan, da, med urat că da utmet, pozitiv ur picrebs. Aia se, ro pozitiv urat ca nețhot. Da, ce te vei trame și gasenept. Sadat saris, sadat svart, ce ni picrebit, i cuim copebit, ce ni Anu, წარმოიდგინეთ ახლა, თქვენ რო ფიქრობთ ნეგატიურზე და ცუდრამეზე, იქ იმყოფებით თქვენც. Თქვენ იზიდავთ აი ამ სიტუაციას. Გინდათ ახლა თქვენ რომ მოიზიდოთ ახლანდელ აწმყოთ როში, გინდათ რომ მოიზიდოთ ის უარყოფითი სიტუაციები? Ამიტომ აკონტროლეთ, სულ გეუნებით, აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. Თქვენს ახლობლებზე იფიქრეთ მხოლოდ პოზიტიურად, მხოლოდ ჯამრთელად, მხოლოდ სიკეთე უსურვეთ მათ. Და ყოველდღიურად რო გაიღვიძეთ, გაიღიმეთ. Da, მადლობა უთხარით სამყაროს და ღმერთს ახალი დღისთვის, ახალი მომავლისთვის, ახალი ნაბიჯებისთვის, რომ გაქვთ საშუალება, რომ ახალი ნაბიჯები გადადგათ და ნუ რაღაც ახალი გააკეთოთ. Და ყოველთვის ეცადეთ, რომ წინ-წინ იაროთ და განვითარდეთ. Ყოველთვის ეცადეთ. Ნუ ჩაიკეტებით და ნუ გაიყინებით ერთ ადგილზე. Stagnacia, stagnacias მოყვება უკუსვლა, ჭაობი, ეს დაიმახსოვრეთ. Ჭაობი არ გვინდა ჩვენ. Ჩვენ გვინდა განვითარება. Adamieni are განვითარებადი organismi, გონება, სული, mentaluri მდგომარეობა. Samparo მოგვცა ჩვენ, ბევრი საშუალებები რომ განვითარდეთ, ჩვენი გონება პირველ რიგში, ხო? Ასე რომ შემოკარგებო, იფიქრეთ ამაზე, დაფიქრდით, აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. Სხვა დანარჩენი ყველაფერი კარგი ინფორმაცია. Ბედნიერება, ბედნიერება რომელიც სადღაც არის გაჭედილი, ეს თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად დააღწევს თავს ეს ბედნიერება აი გაჭედილობიდან და სტაგნაციიდან თუ სადაც არის, რომ მოგიახლოვდეთ პოზიტივით, თქვენი სიყვარულით, თქვენი დადებითად, აი ყველაფრის და ყველას მიმართ დადგომით, მეტი სიყვარული, მეტი მოთმინება, მეტი მიტევება, ისევ თქვენ თვითონ განიკურნებით, თქვენი სული გასუფთავდება ისევ. Ცხოველების დაპურება, ცხოველებზე ზრუნვა, ფრინველებზე ზრუნვა, ბუნებაზე ზრუნვა, ხელმცენარეებზე ზრუნვა, ეს ყველაფერი გააკეთე უშობილებს თქვენ სულს. Ამიტომ შეცვალეთ თქვენი კურსი, უფრო მეტი კეთილშობილებისკენ და არ გინდათ ეს ვიტყვიან აი ეს ავადმყოფური დეპრესია და ეს უაზრო წარსულის ფიქრები. Იფიქრეთ აი ამაზე, ახალი ხედვა დაიყენეთ ცხოვრებაში, ახალი ხედვა, უკვე დროა. Drua visalot ჩვენი აზრების და ჩვენი ფიქრების კონტროლი, გაკონტროლება. Uvargisi, umaknisi, arafris momcemi ფიქრები, davtovot tsarsulshi, gandevnot ჩვენგან ეს ფიქრები და ახალი პოზიტიური დეჟავუ ფიქრები ვატრიალოთ ჩვენს გონებაში. Ვიზუალიზაციის პრინციპით. Ვიზუალიზაცია უკვე ვიცით რაც არის. Კიდევ შეგახსენებთ, ეს არის წარმოსახვა. Natlat unda წარმოიდგინოთ, თქვენს თვალწინ unda წარმოიდგინოთ და unda გაიხსენოთ. Თუ გინდა თვალები დახუჭეთ, თუ გინდა ისე. Გაიხსენეთ აი ეს მომენტები, რაც მომხდარა თქვენ ცხოვრებაში, კარგი, კარგი მომენტები და აი მთელი გულით და სულით, ემოციებით იგრძნოთ. Და დაიყენეთ აი ეს მომენტი. Და აი ესეთი განწყობით გააგრძელეთ ცხოვრება. Გაღიმებული. Გესმით, შეინარჩუნეთ აი ეს ღიმილი, აი იმ მოგონებებით. Და აი ამ ღიმილით იყავით მთელი დღე. Დილიდანვე, დილიდანვე რო ადგებით, გაიღიმეთ. Მადლობა უთხარით სამყაროს და გაიღიმეთ. Მადლობა ღმერთო, რომ კიდევ ერთ ლამაზ დღეს მომასწარი ჩემიანებთან ერთად. Აი ასე. Უსურვე თქვენებს, თქვენიანებს სიკეთე, სიყვარული, სრულიად საქართველოს მშვიდობა და სრულიად პლანეტას მშვიდობა. Აი ესე. Უშფოთველიცა. Კარგით შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, რომ მიცქირეთ. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო, ჩვენი საყვარელი ტარო. Და ვისაუბრეთ ამაზე, ბედნიერება სადაც, სად არის, ყველას გვინდა ვიყოთ ბედნიერები და როგორ დავიყენოთ ბედნიერება, ამაზედაც ვისაუბრეთ. Ძალიან მარტივია, ხო? ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, შესრულებადი. Შეგვიძლია რომ ეს გავაკეთოთ ჩვენ.
tavaria va controla ce nu ar copi de picrebi. Cargi, ta garda urunde vehla maxagit, si se dat beuri vila parake. Cam o hate tkeni madlireba, video scomo ta like, titul tkeni like, unișnuo vanesiat, kventvis, chemtvis, arostvis, dat aros arhist, armateba ganvitare bisis. Rachel Heva personalul a aros gartis gartis sur rotatui, si gasa ne pcem telefonis numers, hutic hrats hra, hutic vidi, vidi, sami otri sami, vimeureb hutic hrats hra, hutic vidi, vidi, sami otri sami. Dami reget, dami mesijet, WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și dami reget. Da, tu când tu-ți gaușa lui Taro. Tu când să vezi ce ghitrebse, este da s-o ce ghitroas, da mi e rept pasul hebs, negagi și prat informația. Aese. Mindagi s-o roticeam pe lobă, pe tnire, pe gargat opnată, tu ești ce înna conodat. Mama va șapă dramatic.